ეხლა მინდა გესაუბროთ პატარ-პატარა შეგონებებზე, პატარ-პატარა მხილებებზე და რიგებებზე. მოკლედ შევეხები სხვადასხვა რწმენის ხალხს. მოდით ვიტყვი ჯერ მართლმადიდებლობიდან. რატომ არის, როცა წელიწადში ერთხელ როცა ეს LGBT ხალხი ცდილობენ რაღაც პრაიდის ჩატარებას, მაშინ ხდება მაინდა-მაინც აქციების გამართვა მართლმადიდებლობის მხრიდან. ანუ მთელი წლის განმავლობაში ერთი წელი, როცა გააქვთ საშუალება, რომ ამ ხალხთან კომუნიკაცია დაამყაროთ და რაღაცა შეთანხმებას მიაღწიოთ, რომ წლიდან წლამდე ასე ხალხის გამოყვანა აღარ დაჭირდეს არავის, რომ დაჯდეთ ერთ მაგიდასთან LGBT ხალხიც, მართლმადიდებლებით, სულ ყველა დაჯდეთ და მოითათფიროთ, მოილაპარაკოთ იმაზე, რომ მოდი არ გვინდა ეს ქუჩაში გამოსვლები და არც ჩვენ ზედმეტად არ შეგეწინააღმდეგებითი. ხართ ცოდვილები იყავით თქვენთვის. ჩვენც ვართ ცოდვილები, ხა მართლმადიდებლებმა ეგაც უნდა აღიარონ, თვითონაც ცოდვილები არიან. მაგრამ აქ ჭრელა-ჭრულა ფერებზეა ლაპარაკი, ხა, მაგრამ ღმერთისთვის მართალი გითხრათ, მნიშვნელობა არ აქვს, ვირა ფერის ცოდვილი არის. იქ ვიღაცა ფერადი ცოდვილია თუ იქ ვიღაცა შავი გაგების ცოდვილია, ამას მნიშვნელობა არ აქვს ღმერთის წინაშე, იმიტომ რომ ყველა ცოდვილი ხო საბოლოოდ ჯოჯოხეთში მიდის. იქ სადაც ეშმაკები და სატანა არის განთავსებული. და იმათთან ერთად დაიტანჯებიან ბოლოს ყველა ცოდვილი ერთად. ახან აქ გინდათ რომ ასე გადაწყდეს, ამიტომ შვიდობიანად წლიდან წლამდე რატომ ელოდებით მაინდა-მაინც ამ დღის დადგომას ხომე, რომ მე აქციები მოაწყოთ. მთელი წლის განმავლობაში დრო გააქვთ, შანსი გააქვთ, რომ ამ ხალხთან აწარმოოთ საუბარი, აწარმოოთ რაღაც ან ერთი წავიდეს რაღაცის დათმობაზე, ან მეორე წავიდეს დათმობაზე, ან ერთმა შესთავაზოს რაღაცა, ან მეორემ შესთავაზოს რაღაცა, რომ რაღაცა მოლაპარაკება მოხდეს ერთმანეთში, რასაც არ ჩანს და თუ აკეთებთ კიდევ, ხო? ეს ღიად უნდა კეთდებოდეს, ამას ხალხი უნდა ხედავდეს, უნდა გადაიღოთ კამერები და მარტო აქციებზე კი უნდა იყოს ვიდეო კამერები და თუ აკეთებთ, მაგრამ არ აკეთებთ, სავარაუდოდ თორე გადაიღებდით ამას რო აკეთებდეთ და თუ აკეთებთ, ესე იგი ვერ აკეთებთ მაშინ სწორად, იმიტომაც არ გამოდის. ეგ თქვენი ნაყოფიერი საქმე, იმიტომაც არ არის. ნაყოფი არ აქვს თქვენს გაკეთებულ საქმეს. აი ეს მინდოდა ასევე მეთქვა, რომ აზრი არ აქვს აქციების გამართვას, ის ადამიანები LGBT ხალხი თქვენ აქციების გამო კიდევ უფრო დაგიპირისპირდებიან და კიდევ უფრო მეც გააკეთებენ და ნურავის გონია რომ აი შევაძრინეთ და ვეღარ გამოძრებიან, არა. თუ ერთადერთი შესაძლებელი არის, რომ რაღაცა მოლაპარაკებამდე მივიდეს რაღაცა საკითხი, რომ აი აქამდე ზღვარი დაედოს, რომ ხელუხლებლები იქნებიან ის ადამიანები. ეგ ერთი, მეორე, მე ძალიან არ მომწონს საერთოდ, როცა საქართველოში მართლმადიდებლობა გაიძახისო ჩვენ ვართ ერთადერთი ჭეშმარიტი ქრისტიანები. საიდან ამტკიცებთ თქვენ ხართ ერთადერთი ჭეშმარიტი ქრისტიანები? ქრისტიანები ბევრნაირია და ძალიან გამაღიზიანებელია, ძალიან აგრესიულია, ასეთი ენაზე ლაპარაკი საერთოდ. საერთოდ ფიქრობთ საერთოდ, როცა თქვენ ამბობთ, რომ აგრესიას იწვევს თქვენი საუბარი? რომ მე ვარ ერთადერთი იესო ქრისტე იმას არ დაუწყე, რომ მე ვარ ერთადერთი ღმერთი. ის მამაზე მიუთითებდა. მამაზე მიუთითებდა, რომ მამა ერთადერთი, ვისაც ყველა უნდა დაემორჩილოს. და მე მიგიყვანთ თქვენ მამასთან. მოციქულები როცა გამოდიოდნენ, გადაგებდნენ სახარებაში, არსად არ ჩანს, წმინდა წერილებში არსად არ ჩანს, აი ჩვენ ვართ, ვინცა ვართ, აი ჩვენ ვართ, აი მოციქულები, წმინდანები და ჩვენ უნდა დაგვემორჩილოთ ეხა ყველას თქინა თუ არა. აი ისინი მოციქულები როცა გამოდიოდნენ, ისინი
ქადაგებდნენ იესო ქრისტეს, რომ იესოა ერთადერთი მხსნელი და მას უნდა დაემორჩილოს ყველა, რომ გადარჩეს ადამიანი. თქვენ კაი ადამიანებო, გამოდით და ასე მაინც იქადაგეთ, რომ იესო ქრისტეა ერთადერთი ღმერთი და მას უნდა დაემორჩილოს ყველა და არა მართლმადიდებლებს უნდა დაემორჩილოს ყველა, ან იაღოველებს დაემორჩილოს, ან ბაპტისტებს, ან 50-იანელებს, ან კათოლიკებს, ან იმას, ან ამას, ასეთი საქციელი ეს უფრო მარაზმია უკვე და მეტი არაფერი. ეს უკვე აი ძალადობისკენ გადახრილია უკვე ეს არის ძალადობა, რომ აი გძალადობ იმენა უკვე სხვა დანარჩენ ადამიანებზე შენ. ანუ ძალადობის მიმით მიდიხარ და კიდევ ერთი რაღაცას ვაკვირდები, რამდენ რიგითი მართლმადიდებელს მე გამოველაპარაკე და აი დღესაც ეზოში გამოვესაუბრე, ხო, რამდენ მართლმადიდებელსაც არ უნდა გამოველაპარაკო რიგიც, ხო? ბარიბურში არ არიან ბიბლიისა. ინჩი ბიჩი ბიბლიის არ ესმით საერთოდ. აი მარტო ზევიდან ბიბლია რო აწერია და არ განიკითხო და ეს არ იმრუშო და არ იქურდო და აი ესეთი რაღაცეები იციან მარტო. აი ესეთი რაღაცეები იციან. აი 2 წლის ბავშვმა რომ იცის აი რაღაცა დედა, მამა, აი ესე იციან, რა ქვია, რიგითმა მართლმადიდებლებმა ბიბლია. აი არ განიკითხო, ის არ იქურდო, არ იმრუშო, ეს ცუდია, всё, მორჩა გათავდა, ეს არის მაგათი ბიბლია. საცოდაობაა, ხალხო, საცოდაობაა. ქართველი ამბობდეს, რომ მე ქრისტიანი ვარ და ბიბლია არ იცოდეს, არ ესმოდეს საერთოდ. ეს არის არ ვიცი, საშინელება უბრალოდ. რატომ არ უნდა იყო, მაგალითად, იეღოველი, ჩარლზასელის მიმდევარი, ეს ხო ბიბლიიდან უნდა შეგეძლოს ამის დამტკიცება. რატომ არ უნდა იყო კათოლიკე, ეს ხო ბიბლიიდან ხო უნდა შეგეძლოს ამის დამტკიცება. რატომ არ უნდა იყო მართლმადიდებელი, ეს ხო ბიბლიიდან უნდა შეგეძლოს და დამტკიცება. ან რატომ უნდა იყო იაღოველი, ან რატომ უნდა იყო კათოლიკე და მართლმადიდებელი, ესაც ხო ბიბლიით უნდა შეძლოს და დამტკიცება. ესე ჰაერში ლაპარაკობდი და მე კაი მოძღვარი მყავს და ჩემი მოძღვარი პროფესიონალია და ვინ იტყვის რომ ცუდი ვარო? ვინ იტყვი რომ ბოზი იტყვის რომ ბოზი ვარ? ქურდი იტყვის რომ ქურდი ვარ? ყველა იტყვის რომ კარგი ვარ. დედა ყველა შვილზე იტყვის რომ კაი შვილია ჩემიო. დედა არ იტყვის რომ ჩემი შვილები ცუდები არიან, ქურდები და ნარკომანები არიან. საიდან მოგაქვთ ესეთი ლოგიკა, საიდან ასეთი მსჯელობა რომ ის კარგია, ეს კარგია, შენთვის არის კარგი ის. იმიტომ რომ შენ გიღიმის. აბა მის საწინააღმდეგო სიტყვა უთხარი რამე. თუ ეგრევე არ დაიღრინოს, თუ ეგრევე სახე არ შეიცვალოს. ეგრევე, აი წამში, თვალის დაღამხამებაში, სულ სხვანაირი გახდეს ეგრევე. აბა საწინააღმდეგო რამე უთხარი. თუ ეგრევე რქები არ დაიდგას თავზე. ეგრევე, აი თვალის დაღამხამებაში რქებს დაიდგავს თავზე. საიდან მოგაქვთ ხოლმე ესეთი რაღაცები? ვერ ხვდებით რომ მონობასაა ადგილი უბრალოდ, დამონებასაა ადგილი. ის რომ ქართველმა ბიბლია არ იცის, ეს იმიტომ არის ღვთლებისთვის საჭირო, რომ მეცე ჭეშმარიტებას გაიგებს. დღეს ერთი მართლმადიდებელი მეუნება, ქალი, რომ ბიბლია რომ კარგად გაიგო და ისწავლო, გააფრენო, გაგიჟდებიო. ხალხო, ამაზე დიდი სისულელე მოგისმენიათ რამე? წიგნის წაკითხვის დროს. თურმე ბიბლია რომ წაიკითხო, გაგიჟდები და 1, 20, 30 წიგნი რომ წაიკითხო, ხო? არ გაგიჟდები, არ გააფრენ. ადამიანები როცა წიგნებს კითხულობენ, იმათ ეძახიან ნაკითხს, სწავლულს, განათლებულს, რომ მეტი იცის ამან, ბევრი წიგნი აქვს და ერთი წიგნი ბიბლია რომ წაიკითხო და ჩაუღმავდე, თურმე ბიბლიის გამო გააფრენ. აი საცოდაობაა, ხალხო. ხვდებით მაინც вообще საერთოდ ხალხი საითმიდიან. ვეუბნები რომ გადარჩენა ეს ღმერთის საქმეა. ვინ გადარჩება, ვინ არ გადარჩება, თქვენ რატო უწყვიტავთ ადამიანებს რომ ის არ გადარჩება, ეს გადარჩება. თქვენ რატო უწყვიტავთ, ვინ ხართ თქვენ? ან რის საფუძველზე ამტკიცებთ მართლმადიდებლები რომ თქვენ ხართ ნამდვილად ჭეშმარიტი ქრისტიანები? რის საფუძველზე ამტკიცებთ? ის ვერ დაგიმტკიცებიათ მართლმადიდებლებს რომ ხატი იესო ქრისტემ დაგვიტოვა და რა ქვია
ხათთაყვანისცემა ეს სახარებისეულია, ბიბლიურია ეს. ეგ ვერ დაგიმტკიცებია დღემდის. 22 საუკუნეში ვართ. და ეგ ვერ დაგიმტკიცებია ქვეყანაზე ვერ შეგიძლია დაამტკიცოთ, რომ თქვენ ხართ თაყვანისცემელი ადამიანები, ეს ბიბლიური რომ არის. არა, უბრალოდ აი ეს შავი წიგნები არსებობს რაღაცა, აი შავ-თეთრი წიგნები და აი იქ წერია. მიდი გამოიტანეთ საჯარაოდ თუ ესეთი მაგრები ხართ, ის შავ-თეთრი წიგნები და იმას ქენით, რა ქვია. გაასაჯაროვეთ, რომ ყველას დაუმტკიცოთ იმ წიგნებიდან, სადაც რატომ მალავთ იმ წიგნებს, რატო არასაჯაროვებთ, რატო იმ წიგნებს თელ ქვეყანას არ მოსდებთ და არ დაუმტკიცებთ, რომ აი ეს წიგნი, იდო თქვენ თვითონაც ეჭვი გეპარებათ იმ წიგნებში. თქვენ თვითონაც ეჭვი გეპარებათ და უბრალოდ გინდათ, რომ აი ამ კანონებით, აი ამ წესებით ხალხი დამორჩილებული გყავდეთ, დამორჩილებული. აი ეს გინდათ, მეტი სხვა არაფერი, ხალხის დამორჩილება გინდათ, დამონება გინდათ, ხალხი მონებად გყავდეთ. დამორჩილებული მონები. მონები, რომლებიც თქვენ გემორჩილებიან ყველაფერში, უსიტყვოდ. აი ეს არის თქვენი მწამსი. არანაირი ხსნა, არანაირი გადარჩენა იქ არ ხდება. ასევე 50-იანელებსაც მინდა უთხრა. სამწუხარო ფაქტებს მინდა შევეხო, არასასიამოვნო ფაქტებს. ასეთი რამ წერია წმინდა წერილებში, გაიხსენეო, სად წაიქეციო და მოინანიეო, სადაც პირველად წაიქეციო, შენი შეწოდებაო. 50-იანელების ხუცესი პასტორი, ვინც არის ოლეგი ხუბაშვილი, მას პირველად მოხდა, როცა შვილები ჯერ პატარები ყავდა, პატარა ბავშვი დაეღუპა მას. პატარა გოგო იყო, ხო? დაეღუპა. იმის მერე რომ ეს ეკლესია მოდიოდა, ხდებოდა ამ 50-იანელობაში შემდეგი რაღაც შემთხვევები. ხალხი გიждდებოდა. ხალხი სახს კარგავდა. გიждდებოდა ეს ისე კი არა, აი იმენა გიждდებოდნენ. აი იმენა, აი განა ისე კი არა, აი რაღაცაზე გაგიждდი და მე ჩოლო დაგელაპარაკოს. არა, აი იმენა აი ავანტყოფურად, ავანტყოფები ხდებოდნენ. დაავანტყოფდნენ იმენა ადამიანები. ზოგი შიზოფრენიით, ზოგი იმით და აი რომ დღეს უკვე აი რომ დაელაპარაკო უკვე всё, გონზე რო აღარ არის საერთოდ. პასუხს რო ვერ გაგცეს, გამარჯვებასაც რო ვერ გეტყვის. აი ისე აღრიან გაფრენილები ისე აქვთ. და შემდეგნაირად დაიწყო დანარჩენი სხვა იქაური ეკლესიის წევრების სიკვდილიანობა. იქ ერთ-ერთ ასევე იქაურ ხუცეს ცოლი გარდაეცვალა. იქ კიდევ ერთ გოგოს შვილი დაეღუპა, იქ კიდევ ერთ გოგოს შვილი დაეღუპა და აი ესე გაგრძელდა იქ ბავშვების ასევე სიკვდილიანობა 50-იანობაში. და რატომ დღემდე ხდება ამაზე თვალებს რატომ ხუჭავს? ან თვითონ ოლეგი და ან კიდე იქაური ძველი მორწმუნეები, ახლებზე არ ვლაპარაკობ. ახლებზე არ ვლაპარაკობ, ძველები. ეს ხო საშინელებაა უბრალოდ. ეს ხო საშინელებაა ის რაც ხდება იქ. ეს ხომ ისე უბრალოდ არ ხდება, ერთი ბავშვი მოკვდა, მერე მეორე ბავშვი მოკვდა, მერე მესამე ბავშვი მოკვდა, მერე იქ ვიღაცი ქალი მოკვდა. თანაც ეს ქალი მოკვდა პირდაპირ მსახურებაზე. ისე ხო არ არის, რომ აი მან თავისი სიკვდილი წინასწარ იუწყა, როგორც ტიბი ჯოშუა თავის გარდაცვალებაზე თავისი სიკვდილი წინასწარ იუწყა უკვე. მან წინასწარ ქონდა განცხადებული ესა, გამოცხადებული. და ისიც თქვა, ჩემი გარდაცვალების წინ მე თქვენ ნამიოქს გეტყვითო და შემდეგ წავალო.
და თქვა კიდევაც ნამიოკი, ყველაფერს თავისი დრო აქვს და ზუსტად იმ დღეს გადავიდა. და იქ ხილვებიც იყო, ადამიანებმა დაინახეს, როგორ ანგელოზება მოაკითხეს და წაიყვანეს ანგელოზება. ზეციურმა ანგელოზებმა. მოკლედ ოლეგი ხუბაშვილის მე მიმართავ, გაიხსენოს, სად შესწოდა, როგორ შესწოდა, რა შესწოდა. თუ საჭიროა, სადაც ცხოვრობს დღეს ფუფუნებაში ის სახლი გაყიდოს. და გაჭირვებულებს დაორიგოს ფული. თუ საჭიროა, გააკეთოს ეს ასე. იმიტომ რომ ფუფუნების გულისთვის, შენ ფუფუნებას ნუ გასცვლი შენ სულში. თორე ფუფუნების გამო დაკარგავ შენ სულს. შენს სულს დაკარგავ. და მარტო შენ სულს კი არა, შენს გარშემო სულებსაც დაკარგავ. შენი შვილების, შენი შვილიშვილების სულებსაც დაკარგავ. მათი იმედი რომელიც გააქვს, რომ აი ესენი სამოთხეში მოხდებიან. სამწუხაროდ შეიძლება ვერცეთი ვერ იხილო სამოთხეში. შენ თუ ფუფუნების გულისთვის იქნები გადადებული და არა, მე ფუფუნებას არ დავთმობ და მე ჩემს კაი ცხოვრებას ვერ შეველევი და მე შვილებისთვის, შვილიშვილებისთვის მინდა ეს ყველაფერი, შვილთა შვილებისთვის მინდა დავტოვო ყველაფერი. იქ ჩემს სიძეს მინდა, ჩემი მსახურება დაუტოვო. რას ქვია დაუტოვო? რა ბიზნესია? ბიზნეს წილად არის ეს ეკლესია უკვე? ნუ გასაგებია რომ მათ სერიოზული მორწმუნე უკვე აღარავინ აღარ არის. ყველა წამოვიდა მანდიდან. სერიოზული მორწმუნე ვინც იყო, მანდ არავინ აღარ არის. არიან ლაქლაქები, ენაჭარტალები, ფულისტები და გოიმები, რომლებიც არიფები, არაფრის აზრზე არ არიან რა ხდება მანდ. და ბატებივით დადიან მანდ, ქათმებივით დადიან მანდ თქვენთან. ვისი მეშვეობითაც თქვენ ფულს აკეთებთ. რაღაცა პროცენტით. სულ არა, რა თქმა უნდა, რაღაცა პროცენტით. ასე რომ დაფიქრდით, სანამ უკიდურესი შემთხვევებში არ გადავარდინა თქვენი იქაური მდგომარეობა. ასე რომ დაფიქრდით, მართლმადიდებლებო, ასევე თქვენც რა გჭირდებათ, რა გინდათ დღეს. მე მანამდე მოუწოდე მართლმადიდებლებს, რომ ყველა ქრისტიანს შეუერთდნენ. ეს ყველა ქრისტიანის გაერთიანება, მართლმადიდებელი, კათოლიკების, ჩარლზ რასელის მინდევრების, ანუ იგივე იაღვეელების, ბაპტისტების, ხარიზმატების, ადვენტისტების, მორმონების, სულ ყველა ვინც არიან, ამათი მე არ ვიძახი გაერთიანებას ერთად ატარეთ მსახურება. არა, ამას არ გეუბნებით. უბრალოდ ერთად იყავით ის, რომ ერთმანეთს არ ჯიჯგნოთ, ერთმანეთს არ დაუპირისპირდეთ, ერთმანეთთან გქონდეთ ადამიანური მისვლა-მოსვლა, როგორც ნათესაური, როგორც ბიძაშვილი მამინდაშვილური მისვლა-მოსვლა. დღეს ქართველები რას დაემგვანენ? რწმენის გულისთვის ერთმანეთს ვეღარ იტანენ. აი ეს მინდოდა მეთქვა, ვისაც ყური აქვს სასმელად ისმინოს, ვისაც თვალები აქვს დაინახოს, რას ეუბნება სული ეკლესიებს, რას ეუბნება სული ხალხს, მორწმუნეებს. ამინ.